ხნის წინ გახდა ცნობილი პროკურატურის გადაწყვეტილებით 63 დაზარალებულ მოქალაქეს გადაეცა უკანონო ჩამორთმეული მიწის ნაკვეთები. ამ გზით პროკურატურა ცდილობს შეიქმნას იმიჯი თითქოს და მუშაობს სამართლიანობის აღდგენისთვის. თუმცა თუ ამ საკითხს სამართლებრივი კუთხით შევხედავთ, ეს ყველაფერი კორუფციას და ნეპოტიზმს უფრო წააგავს, ვიდრე სამართლიანობის აღდგენას. ვინაიდან ბოლო წლების განმავლობაში დაზარალებული მოქალაქეების მხოლოდ 1%-ს გადაეცა უკანონო ჩამორთმეული მიწის ნაკვეთები. დანარჩენ შემთხვევაში კი მოქალაქეები იღებენ დაუსაბუთებელ და უკანონო უარსთავიანთ მოთხოვნებზე. ეს პრაქტიკა არც ჩვენთვის თავისუფალი საქართველოსთვის არის უცხო, ვინაიდან ჩვენი იურისტები აქტიურად იყვნენ ჩართული მსგავს პროცესებში. კარგია, რომ თუნდაც ამ 63 ადამიანისთვის მოხდა სამართლიანობის აღდგენა, თუმცა საყურადღებოა ის გარემოება, რომ სახელმწიფოს მიერ მიღებული მსგავსი გადაწყვეტილებების ძირითადი ნაწილი პოლიტიკურად მოტივირებული და შერჩევითია. ვინაიდან დღევანდელი ხელისუფლების ძირითადი დაპირება იყო სამართლიანობის აღდგენა, მიგვაჩნია, რომ ეს საკითხი არ არის მხოლოდ პროკურატურის ან სხვა რომელიმე მხოლოდ ერთი ადმინისტრაციული ორგანოს ფუნქცია, არამედ ამ საკითხთან დაკავშირებით პასუხისმგებლობა უნდა გაიზიაროს მართველი პარტიის საპარლამენტო გუნდმაც. ამიტომაც თავისუფალი საქართველო მიმართავს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტს და მოუწოდებს მას, რომ დანიშნოს საკომიტეტო მოსმენა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით.